ასევე არ მინდოდა სიმართლე რო ვთქვა, დიდი ხანია თავს ვიკავებ, რომ რაღაც ერთ საკითხზე მელაპარაკა, მაგრამ ვთვლი, რომ ეს ქადაგება საერთოდ აღარ ეხება, უბრალოდ ვფიქრობ აუცილებელია, რომ ითქვას. იმიტომ რომ რაღაცა რო ფესვს გაიდგავს, ესე ვთქვათ, და მოძლიერდება, მერე იმასთან ბრძოლა უფრო ძნელი ხდება ხოლმე. ამიტომ სანამ ეს მოხდება, მე მაინც მინდა რომ ვთქვა. მერიდებოდა და არ მინდოდა თქვა, იმიტომ რომ პირველ რიგში ვიზეც უნდა ვთქვა, არ არიან ის ხალხი ჩვენთვის უცხო, უცხო კი არა, მეგობრებსაც ვუწოდებდით და ვუწოდებთ, ესეთი რამე არ არსებობს ქრისტიანობაში, ვუწოდებდი, მეგობარი თუ იყო, ის მეგობარია შენი ბოლომდე. შეიძლება რაღაცაში ვერ ეთანხმებოდე, ვერ იაზრებდე, შეიძლება დავაც ქონდეს, მაგრამ ის მაინც უნდა გიყვარდეს და მისთვის მაინც უნდა ლოცულობდე და ისე მეგობრად უნდა თვლიდე სიცოცხლის ბოლო ამას უმთქვამდე და მე ღრმად მჯერა, რომ მე ყოველ შემთხვევაში ესე ვფიქრობ. ცოტა შორიდან დავიწყებ. დღეს, ჩემის აზრით, თანამედროვეობას, თანამედროვე ეკლესიას ორი დიდი გამოწვევა აქვს. ერთი ეს არის სქიზმა, ანუ განხეთქილება, ქრისტეს ეკლესიის დანაწევრების მცდელობა, ქრისტეს კვართის დახევის მცდელობა, რომელიც ჯვარცმელებმაც კი არ დაარღვიეს, და მეორე, ეს არის გარყვნილება. გარყვნილება და უზნეობა, რომელიც უნდათ სამწუხაროდ ამა ქვეყნის ძლიერებს, რომ კანონად და მიღებულ ცხოვრების წესად აქციონ ჩვენში. ეხლა რა შუაშია, რაზე ვლაპარაკობ, მინდა ის რო აგიხსნათ. დღეს ჩვენთან არის საქართველოში სტუმრად ჩამოსული ათონის მთის ვატოპედის მონასტრის წინამძღვარი თავისი ძმებით. დადიან საქართველოს სხვადასხვა ეკლესიებში, ქადაგებენ, ოძღრავენ მრევლს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე პირადად ვიტყვი, რომ არც ერთ მათ შეკრებაზე არ ვაპირებ დასწრებას. და არ ვაპირებ დასწრებას ამ ორი მიზეზის გამო, რაც წეღან ჩამოვთვალე. პირველი, ამ მონასტერმა მიიღო აწირინა და მათთან ერთად იმსახურა, ვგულისხმობ, განხეთქილებაში მყოფ ეკლესიას, უკრაინის, ეგრეთ წოდებულ უკრაინის ეკლესიას, რომელიც უკრაინის დასაქცევად და დასანგრევად შეაქმნევინეს კაცობრიობის მტრებმა, მათთან ერთად არაერთგზის იმსახურეს ამ მონასტერში და მეორე, ამავე მონასტერში სულ ცოტა ხნის წინ დიდი ზარზეიმით, ამ სიტყვის არ შემეშინდება, ვიდეო ვნახეთ ჩვენი თვალით და ეს დღესაც ყველას შეუძლია ინახოს, დიდი ზარზეიმით, აი როგორც ადრე მართლმკვეთელ მეფეს დახვდებოდნენ, შემოსილები, კმევით, ბაირაღებით დახვდნენ საბერძნეთის ამჟამინდელ პრემიერ-მინისტრია თუ არ მეშლება მიცოტაკისი, ესეთი გვარი აქვს. ეს არის ადამიანი, ვის დროსაც საბერძნეთში დაკანონდა ერთსქესიანი წყვილების მიერ შვილების აყვანა. და ეს ადამიანი ამ მონასტერში და არა მარტო მაგ მონასტერში, რამოდენიმე სხვა მონასტერში დიდი ზარზეიმით მიიღეს, როგორც კიდე ერთხელ გავმეორდები, ვინმე მართლმკვეთელი მეფე, რომელიც ზრუნავს ერის სულიერ და მატერიალურ კეთილდღეობას. აი ესე მიიღეს დიდი ზარზეიმით, დახვდნენ მას ამბორით, პატივისცემით. ამიტომ მე ვფიქრობ, სანამ ეს ადამიანები, ვინც აი ესეთ რამეს ჩადიან, არ შეინანებენ საკუთარ საქციელს, არ მოიხდიან ღვთის წინაშე და მართლმორწმუნე ერის წინაშე ბოდიშს თავიანთი საქციელის გამო და საჯაროდ არ აღიარებენ ამ ყველაფერს. ისე კი არა კულუარებში რო იცი რა ამიტომ და იმიტომ. არა, საჯაროდ. სანამ არ აღიარებენ, მანამდე მე ვფიქრობ, ჩვენი პასუხი უნდა იყოს, რომ არა, ჩვენ თქვენთან ამ საქმეში თანაზიარები ვერ ვიქნებით. სხვანაირად თუ მოვიქცევით, ჩვენ ვიქნებით მათი მტრები. იმიტომ რომ ადამიანი ხედავდე, რომ ძმა იღუპება, არასწორად იქცევა და შენ მასთან ისევ მეგობრობდე, თითქოს არაფერი არ მომხდარაო. ეს ნიშნავს, რომ შენ ამ კაცის ბედი არ გაღელვებ საერთოდ. საერთოდ არ გაღელვებს და არ გადარდებს ამას რა მოუვა ეხლა? ესე არ არის. ქრისტიანები ესე არასდროს არ ყოფილან. გაგახსენებთ იოანე ნათლისმცემელს. კაცი უდაბნოში ცხოვრობდა, ტანის სამოსი არ ქონდა. საჭმელს აი რასაც დაინახავდა ბალახს უდაბნოში იმას ჭამდა. რა საქმე ჰქონდა მას ჰეროდე მეფეს ეხლა ვინ ყავდა სახლში ცოლად. მაგრამ არა. მას უყვარდა თავისი ქვეყანა, უყვარდა თავისი მეფე და ამიტომ ამბობდა, რომ არ არის სწორი მეფეო შენ რომ შენი ძმის ცოლი გიზდის სახლში. კიდე ერთხელ გავმეორდებ, უდაბნოში ცხოვრობდა, უდაბნოში იყო გაზრდილი ბავშვობიდან. შეიძლება ვინმეს ეფიქრა, რა გინდა ეხლა რა, არა, ნახეთ. გრიგოლ ხანძთელს გაგახსენებთ. აშოტ კურაპალატს, როდესაც სახლში უწესო დედაკაცი ყავდა შეყვანილი, ჯერ ამხილა, მაგრამ რო დაინახა, რომ მეფე არ უჯერებდა, მივიდა და მეფის სახლიდან ძალით წამოიყვანა. აი სიყვარული რა არის. ის კი არა, რომ ისე კი არ მოიქცა, რომ აშოტ მეფეს ბაირაღებით დახვდა, რომ რა კაი კაცი ხარო, არა, მივიდა და ცოდვის მიზეზი იმ წუთას მოაშთო იქიდან. ჩვენც მე ვფიქრობ, რომ ესე უნდა შევაგონოთ, სიყვარულით უნდა შევაგონოთ და უნდა უთხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდებული მონასტრის დიდი წარსულის მქონე წმინდა მთის არქიმანდრიტი ხარ, მიუხედავად ამისა, ძალიან დიდ შეცდომას უშვებ, რაც წოდვაში გაგდებს შენც, მონასტერსაც და ჩვენც, მორწმუნე ერს. და უნდა ვთხოვოთ მას, რომ შეინანე. აღიარე შენი შეცდომები და ღმერთს შეურიგთი. ამის შემდგომ, რა თქმა უნდა, ჩვენც ერთობა ყველას გვექნება ერთმანეთთან. ისე ერთობა რანაირად შეიძლება იყოს. ვერ იქნება, გამორიცხულია. შეიძლება ეს ცოტა უხეშად ისმის ჩემგან, მაგრამ სიმართლე უნდა ითქვას, იმიტომ რომ კიდე ერთხელ გავმეორდები. თუ მოიდგა ამან ფეხი, მერე უკვე ძნელი იქნება ამ ყველაფერთან ბრძოლა. დღეს პატივით მივიღებთ, გავჩუმდებით, თვალს დავხუჭავთ მის შეცდომებზე. ხვალ უკვე აქ გვეტყვიან, ჩვენივე მრევლი თქვენვე მეტყვით, რომ კაცო მამაო, შენ რო გვეუბნები, რომ სქიზმა ცუდია, განხეთქილება ცუდია და დამღუპველია. აბა ამ კაცის გვერდზე რო იდექი მაშინ? ეს კაცი რომ მოდიოდა და ქადაგებდა, ჭკუას გვარიგებდა, რო არაფერს არ გვეუბნებოდი. ან რომ მეტყვით, რომ აბა მამაო, რას ქვია კაცო, შენ ეხლა მთავრობა რო ცუდად იქცევა და იძახი რომ აი ის კაცი რო ესე იქცეოდა, იქ ხმას რატო არ იღებდი? ხო მეტყვით ესე, ხო იქნება ეს? ან არ მეტყვით, მაგრამ არ დაიჯერებთ მერე სწორ სწავლებელს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ სიცრუე თავიდანვე უნდა ემხილოს. კიდე ერთხელ ვიმეორებ, შეიძლება ცოტა უხეშად ისმის ჩემი ნათქვამი, მაგრამ მე ყოველთვის ესე ვფიქრობ, რომ მიკიბულ მოკიბულს ჯობია პირდაპირ ითქვას სათქმელი. მერე ვისაც უნდა გაიგებს, ვისაც არ უნდა არ გაიგებს. ეს უკვე ყველა ადამიანის თავისუფალი ნებაა და თვითონ უნდა გააკეთოს არჩევანი. ღმერთმა მოგვცეს სიბრძნე, მხნეობა, სიმამაცე, რომ ყოველთვის სწორი გზა ავირჩიოთ და სათქმელი ყოველთვის ვთქვათ, იმიტომ რომ ყველაზე იოლი აყვე დინებას. ყველაზე იოლი. ყველა რა უნდა ეხლა მიხვალ ტაჟს დაუკრავ, გაკოცებენ, შენ აკოცებ, აუ შენ გენაცვალე რა კარგია და წავა ის და დარჩები შენ აქ და მაპატიეთ ამ ხუმრობისთვის კრება დარჩა ხიარულიო, მერე ესე იქნება. ამაზე იოლი არაფერი არ არის. ჩვენ იოლი გზა არ უნდა ავირჩიოთ. ჩვენ უნდა ავირჩიოთ სიმართლის გზა, რომელზეც ჩვენი უფალი შეგვეწევა. ეს იყო ღირსი მამა გაბრიელის გზა, რომლის ხსენებაც არის დღეს. არ უშინდებოდა არასდროს მხილებას. არასდროს მამა გაბრიელი. აი მისი ცხოვრება წაიკითხეთ. ცოცხლები არიან ის ადამიანები, ჯერ კიდევ ვინც კარგად და ძალიან ახლოს იცნობდა მას. არასდროს არაფრისა არ ეშინოდა. ვინც არ უნდა ყოფილიყო მის წინაშე. რა პატივის მქონე ადამიანიც არ უნდა ყოფილიყო მის წინაშე. არასდროს არ უშინდებოდა. ეს არის მაგალითი თითოეული ჩვენთაგანისთვის. სიმართლე ყოველთვის უნდა დავიცვათ. ეს არის ქრისტიანის გზა. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგვრთოთ.